ეთერში ახალი 6 სოფო-ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის ხელისუფლების განცხადება დავით-გარეჯის აზერბაიჯანის ტერიტორიად აღიარების შესახებ საპატრიარქოსთვის მოულოდნელი აღმოჩნდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მდივნის მამა მიქაელ ბოტკოველის განცხადებით დავით-გარეჯის აზერბაიჯანის ტერიტორიად გამოცხადება ყოვლად მიუღებელია. მისივე განმარტებით ხელისუფლება საპატრიარქოს არ წმუნებდა იმაში, რომ აზერბაიჯანელ და ქართულ მხარეებს შორის ძერლის თაობაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობდა. კომუნისტების დროს დავით-გარეჯის აზერბაიჯანული მხარისთვის გადაცემა საპატრიარქო ეჭვქვეშ ახერებს ადრან. სწორედ კომუნისტების პერიოდში ჩაატარა ქართულმა მხარემ სამონასტრო კომპლექსში სარესტავრაციო სამუშაოები. ჩვენ გვარწმუნებდნენ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხზე და გუშინ ვიგებთ ინფორმაციას, რომ თურმე აღარაა ეს საქართველოს შემოადგენლობაში. Ჩვენ ხელთ არსებულ ყველა რესურს გამოვიყენებთ იმისათვის, რომ ქართველებისათვის ეს უძვირფასესი ადგილი, ქართველი მოწამეების 6000 ბერის მოწამის ადგილი, ჩიჩხიტური და ბერთუბანი დარჩეს საქართველოს შემოადგენლობაში, ხელისუფლებას ევალება მას ავალდებულებს კონსტიტუციური შეთანხმება, რომელიც მას საქართველოს ეკლესიასთან აქვს გაფორმებული, რომ იზრუნოს საქართველოს ტერიტორიაზე და არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიის გარეთ არსებულ ქართულ ისტორიულ ძეგლებზე. დავით-გარეჯთან დაკავშირებით განმარტება დღეს პრეზიდენტის პრესპიკერმაც გააკეთა, მის თქმით, საქართველოსა და აზერბაიჯანის მთავრობებს შორის არსებული სამთავრობო კომისია საზღვრის დემარკაციის საკითხებზე მუშაობას აგრძელებს. საზღვრის დიდი ნაწილი უკვე შეთანხმებულია და დარჩენილია რამდენიმე პრობლემატური მონაკვეთი. პრეზიდენტის პრესპიკერი ყველას მოუწოდებს სიფრთხილით მოეკიდონ ასეთ თემებს. Მინდა გითხრათ, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანის მთავრობებს შორის არსებული სამთავრობო კომისია აგრძელებს საზღვრის დემარკაციის საკითხებზე მუშაობას. დიდი ნაწილი საზღვრისა შეთანხმებულია, დარჩენილია რამდენიმე პრობლემატური მონაკვეთი, რომელზეც ჩვენს მეგობრებთან აზერბაიჯანში მუშაობთ საკმაოდ ინტენსიურად და აქვე მინდა მოუწოდო ყველას, რომ ეს არის საკმაოდ ფაქიზი საკითხი და საკმაოდ დიდი სიფრთხილით მოვეკიდოთ ასეთ თემებს. Kultūras და ძეგლთა დაცვის ministri დავით-გარეჯს უკვე ტაო-კლარჯეთს ადარებს. ეს პარალელი რურუამ უდაბნოს მონასტრის საკითხის კომენტირებისას დღეს დაავლო. მინისტრის განცხადებით მსგავსი რაღაცები ყველა ქვეყანაში ხდება და თემაზე ატეხილი ხმაური იაფასიან პოპულიზმად შეაფასა. Kultūras ministrმა აქვე უარყო სააგენტოებით გავრცელებული მისი განცხადება, რომ უდაბნოს მონასტერი 1994 წლის შეთანხმების თანახმად აზერბაიჯანის ტერიტორიას ეკუთვნის. Როგორც რურუა ამბობს, უდაბნოს მონასტერი საერთაშორისო სამართლის მიხედვით აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მდებარეობს. Სამართლებრივად ეს მხარე მიუხედავად იმისა, რომ ისტორიულად საქართველოს ნაწილი იყო, დღეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, როგორც მაგალითად დაუკლარჯეთი, რომელიც ისტორიულად საქართველო იყო, მაგრამ ოკუმარტობის ისტორიული დაუდევრობის შეცდომების, უბედობის გამო ეკუთვნის თურქეთს მაგალითად. ასეთი რაღაცები ხდება ყველა ქვეყანაში. იმის ახლა აღმოჩენა და ამაზე ახლა ვაიბში სატეხვა არის უბრალოდ ძალიან ყალბი აფასიანი პოპულიზმი. სამწუხაროდ ეს ტერიტორია საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მიკუთვნებული აქვს აზერბაიჯანს და ეს მაშინდელმა საქართველოს ხელისუფლებამ მიიღო როგორც დასაშვები რეალობა, ასე რომ დღეს ამას ისტერიკით ვერ შევცვლით. დავით-გარეჯის თამაშთან მომდევნო გამოშვებაში დაუბრუნდებით. 109-ის წინააღმდეგ პარლამენტმა რამდენიმე წუთის წინ დაამტკიცა საკონსტიტუციო ცვლილებათა პროექტი მეორე მოსმენი ცვლილების მიხედვით საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლებას საქართველოში დაბადებული ევროკავშირის ის მოქალაქეები მიიღებენ, რომლებიც ბოლო 5 წელია საქართველოში ცხოვრობენ. როცა პროექტი პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო, საუბარი იყო 10 წლიან ცენზზე. ამ ცვლილების მიღების შემდეგ გაირკვა, რომ ბიძინა ივანიშვილს ბოლო 10 წელი საქართველოში არ უცხოვრია და შესაბამისად ის ვერ მიიღებდა მონაწილეობას არჩევნებში. ივანიშვილის განცხადების შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობამ მზადყოფნა გამოთქვა კონსტიტუციაში ცვლილების პროექტი კიდევ ერთხელ ისე შეეცვალათ, რომ ივანიშვილმა არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. სხდომის დაწყების წინ რეგისტრაცია 115 დეპუტატმა გაიარა, 109 მხარი დაუჭირა საკონსტიტუციო ცვლილებას, 5-მა თავი შეიკავა. წინააღმდეგი კი ჯონდი ბაღათურია იყო. ერთი არ აძლევს ნატურალიზაციით მოქალაქეობას და მას შეუძლია ეს გააკეთოს, მაგრამ არ აძლევს და ეძებს კანონს. მეორე სარშია გორმაგ მოქალაქეობაზე არ შევიტან, იმიტომ რომ თავს არ დავიმცირებო იძახის. და ასე შემდეგ ვიღებთ პოლიტიკურ ჩიხს და უნდა ყველა მერტად ვიფიქროთ, როგორ გამოვიდეთ ამ პოლიტიკური ჩიხიდან. როგორ რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს ჯიუტი ხები, რომლებიც არიან შემდგარი ხიძე, არ გადაიქცეს ამ ქვეყნისთვის საბედისწერო ხიდად და არ შეიქმნას პრობლემა ამ ქვეყანაში. ვადასტურებთ, რომ საქართველოში არანაირი შეფერხება არც ერთ პოლიტიკურ ძალას, არც ხელოვნური და არც არახელოვნური იმისათვის მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში არ ექნება. Ამ საკითხს ესმება წერტილი. მე ვთვლი, რომ ეს არის მნიშვნელოვანი პროცედურული დარღვევებით წარმოებული საკანონმდებლო ინიციატივა და ჩვენ მისი მიღების და განხილვის არავითარი მორალური უფლება არ გაგვაჩნია. Ბატონ პავლე, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ასევე, რომ კონსტიტუციაში არ შეიძლება და არც კანონში შედიოდეს უფლებები ერთი ადამიანის პოლიტიკური ოპონენტის თუ მომხრის სასარგებლოდ ან საწინააღმდეგოდ. Ჩვენ აქ გვაქვს საქმე არაორდინარულ სიტუაციას, როდესაც ერთი კონკრეტული სუბიექტი თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის უარს აცხადებს კანონის ნორმის გამოყენებაზე და ამბობს, რომ აი ამით სურს რაღაც პოლიტიკური დივიდენდების დაცემა. Იმისათვის, რომ ეს გამოირიცხოს, ჩვენ ვაკეთებთ სპეციალური ჩანაწერს კონსტიტუციაში. საკონსტიტუციო ცვლილებებს ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობისა და პრეზიდენტის შიშს უკავშირებს. Ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს მას ივანიშვილი საქართველოს მოქალაქე არ იყოს და ამის სანაცვლოდ ისინი კონსტიტუციას ცვლიან აცხადებენ კოალიციაში. Ჩვენ ყველას მათ შორის მეც რა პასუხს გასცემს ქართული ოცნება ეს რომ ვთქვათ კონტროლის პალატა სამკომმაკთა ჩვენ ყველას მათ შორის მეც ძალიან გაგვიხარდა, როდესაც ქალბატონი ამეტრეველის საჯარო განცხადებებიდან შევიტყვეთ ფონდი კომაგის დაფუძნების შესახებ და როგორც ქალბატონმა ამეტრეველმა განაცხადა. კონტროლის პალატამ შეპს მენეჯმენტ სერვისი 5 მილიონ ლარამდე თანხით დააჯარიმა პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა საწარმო რესპუბლიკური პარტიის თავისუფალი დემოკრატებისა და ეროვნული ფორუმის სასარგებლოდ უკანონო შემოწირულობების განხორციელებაში დაადანაშაულა. ნათია მოდველაძე შეპს მენეჯმენტ სერვის კოალიცია ქართული ოცნების ოფისების უსასყიდლოდ გარემონტებაში ადანაშაულებს. Კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით დოკუმენტაციით დასტურდება, რომ უკანონო შემოწირულობას ადგილი არ ქონია და ეს ხელისუფლების მხრიდან მორიგი იერიშია ქართული ოცნების წინააღმდეგ. ეს იყო აბსოლუტურად კანონიერი. Ვერაფერი ჩვენ გუშინ 4 საათიანი განხილვის განმავლობაში ვერ მოვისმინეთ ისეთი ესე იგი კონტროლის პალატის მოხელეების მხრიდან, სადაც რამენაირად მაინც შეიძლება ადამიანს ლოგიკურად ევარაუდა რომ მართლაც შესრულებული სარემონტო სამუშაოები შეიძლება ჩაითვალოს ესე იგი უკანონო შემოწირულობად. Უშინდელი კონტროლის პალატის პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით შეიქმნა პრეცედენტი, როდესაც იურიდიული პირები იჟებიან არა შემოწირულობისთვის, არამედ კომერციულ საწყისებზე მოგების მიღების მიზნით პოლიტიკურ პარტიებთან გამოწებული და განხორციელებული ურთიერთობისთვის. პასუხისგებლობა ხელისუფლებამ უნდა აიღოს სრულად პირველი იმაზე, რომ ის პირდაპირ და ღიად ახდენს პოლიტიკურ დევნას და ანგარიშტორებას ქართული ოცნების წინააღმდეგ და შესაბამისად ამ ბიზნეს საქმიანობაში ჩართული კომპანია მენეჯმენტ სერვისის გაკოტრებასაც სწორედ ხელისუფლება აიღებს პასუხისგებლობას. ორთაჭალის ვარშლავის მშენებლობით გამოწვეულ პრობლემებზე პასუხისმგებელი ოლიმპიური ვარშლავი არ არის. სამშენებლო კომპანიაში აცხადებენ, რომ რამდენიმე თვის წინ მშენებლობა ინვესტორებს გადაეცათ, რომელთა ვინაობა ამ დრომდე არ ხმაურდება. მათი წარმომადგენელი კი ამბობს, რომ მერიისგან უწყება უკვე მიიღეს და საკითხს 17 მაის მერიაში დანიშნულ სხდომაზე დაარღვევენ. მიხეილ სააკაშვილმა ოლიმპიური ვარშლავის დაჯარიმება თბილისის ვიცე-მერს სტიქით დაზარალებულ მოსახლეობასთან შეხვედრისას მოსთხოვა. თემის დეტალები ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში. Los Olympiads are squavi. Ara pershuashi araris or esaris ortachalis var squavi. Romelits rahat periotis zingata etsa. Ahal investorებს რომლებიც ძალიან მალე გაგრძელებენ მშენებლობას. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი თინა ხიდაშელი ხვალისთვის დანიშნულ საკრებულო საგანგებო სხდომაზე მოთხოვნით გამოვა საკრებულოს წევრი ქალაქის მერიისა და შეპს თბილისის წყლის პასუხისმგებელი პირებისგან ყველა იმ ტენდერისა და სახარსაღრიცხო დოკუმენტის წარმოდგენას მოითხოვს, რომელიც უკანასკნელ წლებში წყლის სისტემების რეაბილიტაცია შეეხება. ხიდაშელის განცხადებით ამ დოკუმენტები ცნობილი გახდება გამართულად მუშაობდა თუ არა საკოლექტორო სისტემა, რომლის გაუმართაობის გამო სტიქიას მსხვერპლი მოყვა. მოვიტხოვთ, რომ თბილისის საკრებულოს წარმოუდგინონ ასლები ყველა იმ დოკუმენტის, რომელიც 2008 და 2010 წლებში წყლის კორექტორების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით ჩატარებული ტენდერის შესახებ არსებობს. Როგორც ტენდერის პირობები, ასევე გამარჯვებული კომპანიის შესახებ ინფორმაცია, ხარჯთა ღრიცხვა და გაკეთებული სამუშაოების შესახებ ანგარიში და ინფორმაცია. Თბილისის მერია ორთაჭალის ტრაგედიიდან მილანის მაღაზიებამდე გაზეთი ალია საქართველოს პრეზიდენტის მილანში ყოფნის დამადასტურებელ ფოტოებს აქვეყნებს. Გამოცემის ინფორმაციით, მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილი ორთაჭალაში დატრიალებული ტრაგედიის დღეს სლოვენიაში ფეხბურთის მატჩს დაესწრო, მილანში გადაფრინდა და მონტენაპოლიზე მდებარე მაღაზიებში საყიდლებზეც გაიარა. მიხეილ სააკაშვილის მილანში ყოფნის ფარს პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც ადასტურებენ. ვერ დავასახელებთ საიდან და ვინ მოგვაწოდა ფოტოები, რაც შეეხება იმას თუ როდის არის გადაღებული ფოტო, ფოტოს აქვს მითითებული გადაღების თარიღი, სადაც თვალნათლივ წერია, რომ ეს არის გადაღებული 14-ში, 14 მაის 2012 წლის დილის 10 საათი და 10 წუთიდან დილის 10 საათი და 20 წუთი შუალედში. პრეზიდენტი სააკაშვილი გაიმგზავრა, როგორც გითხარით, შეერთებულ შტატებში, ევროპის გავლით, სადაც ხვალისყება სამშაო ვიზიტი. გადაფრენის მარშრუტი კი ითვალისწინებდა რამდენიმე საათიან გაჩერებას მილანში. თბილისის მერია რწანისში გუშინ მომხდარი ინციდენტს ეხმაურება და პოლიტიკურ პარტიებსა და მათ აქტივისტებს მოუწოდებს თავი შეიტავონ პერსონალური შეურაცხყოფებისგან. ისინი სამგორის რაიონის რამდებლის მოადგილე ბესი გაზდელიანი თბილისის ტიტიის დაწყების პირველივე წუთიდან პირადად მონაწილეობდა სამაშველო სამუშაოებში. მან არაერთ ადამიანს აღმოუჩინა დახმარება ამ ინციდენტის დროს, იგი სწორედ სამსახურებრივ მოვალეობას ასრულებდა სტიქიური უბედურების შედეგად წარმოშობილი პრობლემების გადასაჭრელად. მიუხედავად ამისა, თბილისის მერია გაუმართლებლად მიიჩნევს მის რეაქციას პირად შეურაცხყოფაზე და მკაცრად აფრთხილებს მერიის თითოეულ თანამშრომელს მაქსიმალურად თავი აარიდონ მსგავს ვითარებებს და ასეთი შეურაცხყოფის პირობებშიც კი გამოიჩინონ თავშეკავება. თათქვამია მერიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. კონტროლის პალატა განცხადებას აქვეყნებს, სადაც უწყება შეშფოთებას გამოხატავს ფონდქვამართან დაკავშირებით ქართული ოცნების ლიდერების განცხადებებზე. კონტროლის პალატა ყურადღებით გაეცნო კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების განცხადებას ფონდქვამარის დაარსებისა და მისი საქმიანობის მიზნების შესახებ. კონტროლის პალატის აზრით, ეს განცხადება, რომლის სუბიექტების შინაარსი და ფორმა პოლიტიკური ხასიათითაა ნიშანდებული, დაუფარავად უშვებს პოლიტიკური დაფინანსების შესახებ კანონმდებლობის დარღვევის შესაძლებლობას, რის გამოც იწვევს შეშფოთებას და მოითხოვს პრევენციულ რეაგირებას. ნათქვამია განცხადება. ფონდი ქომარდი ქართულ ოცნებასთან კავშირს უარყოფს. ფონდის ხელმძღვანელის ია მეტრეველის განცხადებით, ქომარდი უცხოეთში მცხოვრები ქართველი ბიზნესმენების დაფინანსებით დაარსდა და პოლიტიკური ნიშნით დაზარალებულ ადამიანებს დაეხმარება. ფონდმა დახმარება უკვე გაუწია სამტრედიის მესამე საჯარო სკოლიდან დათხოვილ 4 პედაგოგს. ეს იყო ჟურნალისტების რაღაც ინტერპრეტაცია და მათი ფანტაზია. აბსოლუტურად ჩვენ ვართ დამოუკიდებელი ორგანიზაცია, ეს არის საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც შედგება 4 ადამიანისგან. როდესაც შევიტყვეთ, რომ დაარსდა საერთაშორისო ორგანიზაცია ფონდი ქომაგი, დიდი იმედი ჩაგვესახა, რომ იტყვიან და გვპირდება ანაზღაურებას, რაც ჰქონდა ხელფასი. ირაკლი ალასანია შეხვედრა ახალგაზრდებთან დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა სტუდენტებთან მათთვის პრობლემურ და მტკივნეულ საკითხებზე ისაუბრა. ირაკლი ალასანიამ სამეგრელოს სხვადასხვა რაიონში მცხოვრებ ახალგაზრდებს ქართული ოცნების სამომავლო გეგმები და განათლებისა და ახალგაზრდული პოლიტიკა გააცნო, რომელიც კოალიციას აქვს. ამიტომ არის აუცილებელი განათლების და მაინტერესებს. ვესაუბრეთ იმ სისტემაზე, რომ სახელმწიფომ როგორ უნდა შექმნას ესეთი გარემო, რომ რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას მიეცეს შესაძლებლობა დასაქმდეს თავისი პროფესიის მიხედვით. ახალი მემარჯვენეების განცხადებით, რაჭაში სოციალური და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის პრობლემები ძალიან მწვავე დგას. ახლები დღეს ამბროლაურის რაიონის მოსახლეობაში ხვდნენ. მათი განცხადებით, რაჭა მცირე შემოსავლიანი რეგიონია და არ სოციალური დაცვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენ ეს კვირა თავიდან ბოლომდე მიძღვნილი გვაქვს ამ პრობლემებისადმი, სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობა და სოციალური დახმარების განაწილება, რომელიც ყველა სოფელში საქართველოში არის განსაკუთრებულად წვავედ წინ წამოწეული, ძალიან ძიმე პრობლემა. პენსია რო დამენიშნა, მაგ პენსია. ქმარი არ ამყავს, შვილი ერთი მყავდა, ბიჭი და ისეც მომიგდა და თქვენ ჯარი გწერიათ მიფაგაცებს რომ დაიფერგეთ კიდე და ქევარ ასე უპატრონოთ. Social დახმარებას თუ არ ახარ ნაციონალი და თუ არ ეციან რომ ნამდვილად ხმას აძლევ იმას, ისე არ გინიშნავენ. Koalitsiya Tartuli ოცნება მოსახლეობისგან ოცნებებს ადროებს ახალგაზრდული ღვთის წევრები ქალაქის ქუჩებში ფლაიერებს არიგებენ და 27 მაისის აქციაზე მისვლისკენ მოუწოდებენ. ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობა აქვს ფლაიერზე თავისი ოცნება დაწეროს და თავისუფლების მოედანზე მისვლისას სპეციალურ კულტში ჩააგდოს. Თითოეული მათგანის სურვილის გაცნობა შევძლებთ. Გამომდინარე იქიდან რომ 20-21-ის ოცნება არის ის, რომ საქართველო იყოს ერთიანი ძლიერი თავისუფალი და დემოკრატიული სახელმწიფო. ეს აქცია გაგრძელდება 27 მაისამდე. ჩვენ თითოეული-21-ანი ყველანი ერთად ვიწყებთ უკვე ამ ქვეყნის მშენებლობას და ქართული ოცნების ასრულებას. Ისტორიულ ჰერეთში ეთნიკურად ქართველი მოსახლეობისთვის განათლების მიღების პრობლემაზე საუბრობენ პარტია თავისუფალი საქართველოს წევრები. პარტიაში აცხადებენ, რომ უკვე წლებია ჰერეთის ქართული მოსახლეობა საქართველოს ხელისუფლებისგან დახმარებას არიღებს. განათლების მინისტრთან პარტიის მიერ გაგზავნილი კითხვა არსებობს თუ არა რაიმე სახის დახმარების პროგრამა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მცხოვრები ეთნიკური ქართველებისთვის უპასუხოდ დარჩა. პარტია ხელისუფლებას მოუწოდებს დაუყოვნებლივ დაიწყოს სასწავლო ინვენტარით ჰერეთის ქართული სკოლების ეკიპირების პროგრამა. Არანაირი დახმარების პროგრამა არ ხორციელდება და საზღვარგარეთ ჰერეთში მცხოვრები ეთნიკურად ქართველები არიან აბსოლუტურად უყურადღებოდ მიტოვებული ხელისუფლებისგან. Ჩვენ გვინდა რომ მოუწოდოთ საქართველოს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ დაიწყოს ჰერეთის ქართული სკოლების სასწავლო ინვენტარით ეკიპირების პროცესი და თავისუფალი საქართველო მზად არის თუ კი ჩვენ პარტიას რაიმე შეუძლია ნებისმიერი რესურსით ამ პროგრამაში ჩაერთოს. Ძლიერმა სიტყვამ სადარეჯოში ადგილობრივი მოსახლეობა მოსავლის გარეშე დატოვა სადარეჯოში მუგარენში მანავში თოხლიაურში პატარძეულსა და ნინოწმინდაში ვენახები და ხეხილის ბაღები მთლიანად განადგურებულია. Ადგილობრივების განცხადებით სიტყვა 9:00 საათზე გაგრძელდა მოსავლის 80% განადგურდა. შესაბამისი კომისია ზარალს უკვე ითვლის ძლიერი წვიმის შედეგად სადარეჯოში 15 ოჯახს საცხოვრებელი სახლი დაეტბორა, სადაც ამოტომბეთი სამუშაოები ამ დრომდე მიმდინარეობს. სიტყვითა ძლიერი წვიმით გამოწვეული ზარალის პირველადი მონაცემები დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. I don't know. I have. I So called Pedazine. I have one. I get. So I go to Beori. I get not so much on. I get. So I get. I So called Pedagogizine. I family is in September. This is the year of Marxism. Raw model is set to go to the second at Gulebinus Mostawa. Marxism. Who shows? ჯგუფები, სპეციალური ჯგუფები, რომელიც ამას დათვლია და შემდგომში დადგინდება ზარალი და იმის მიხედვით იქნება შესაბამისი ქმედებები განხორციელებული. 12 მაისს მომხდარმა ძლიერმა წვიმამ ბაგების მოსახლეობა დააზარალა. ადგილობრივებს წყალი დღემდე არ მიეწოდებათ, მძიმედაა დაზიანებული რამდენიმე სახლი, ქუჩა და ეზოები ქვაღორღითაა დაფარული. მოსახლეობა აღნიშნავს, რომ Georgian Water and Powers არაერთხელ მიმართეს წყლის აღდგენის თხოვნით, შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე გზას წმენდნენ. პროცესს ინფრასტრუქტურის განვითარების განყოფილების უფროსი ადევნებს თვალყურს მისი განცხადებით, წყლის მიწოდების პრობლემა გზის აღდგენამდე ვერ მოგვარდება. მეწყერი ბაგებში 12 აპრილს ძლიერი წვიმის შედეგად ჩამოწვა. დაზიანდა რამდენიმე სახლი, მოსახლეობა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. ამბობენ, რომ არაერთხელ მიმართეს წყალგანალს, თუმცა პრობლემა დღემდე მოუგვარებლად რჩება. Georgian Water and Powers-ში ვრეკავ მეორე დღეა, უკვე დღეს მეოთხე ჯერ დავრეკე. მეუბნებიან, რომ ორი დღეა მათ მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები და მალე გეკნებათ წყალიო, მაგრამ არავინ არ არის და არავინ არ მუშაობს. კიდე რომ განმეორდეს ეგ წყალ სხვა გზა არ აქვს. Უნდა წამოვიდეს მთელი წყნეთის წყალი ამ გზაზე უნდა წამოვიდეს და იგივე განმეორდება და უარესი კიდე, იმიტომ რომ ჩარეცხილია ყველაფერი და უკვე სახლებია სავალალო მდგომარეობაში. წყალი არავის არ აქვს. სადა აქედან წყალი შეიძლება, აი ეს გადაიყეთ, აქედან თუ შეიძლება წყალი ვინმეს მიუვიდეს. როდიმდე შეიძლება უწყლოთ. შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე გზის გაწმენდა და აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. პროცესს ინფრასტრუქტურის განვითარების განყოფილების უფროსი აკონტროლებს და აცხადებს, რომ წყლის პრობლემა გზის გაწმენდამდე ვერ მოგვარდება. გუშინ წინ ვიმუშავეთ ორი დღის განმავლობაში. პირველ რიგში მედის მუშაობა იმაზე, რომ განმეორებითი წვიმის დროს ეს მიწა არ ჩაიტანოს ისევ იმასთან, რა ქვია, სახლში არ შეიტანოს რა მოსახლეობაში. როგორც კი ჩვენ დავამთავრებთ ამ სამუშაოებს, დღეს ვამთავრებთ, მაშინათვე წყალკანალი იწყებს აღდგენით სამუშაოებს წყლის. შემთხვევის ადგილზე წყალკანალის წარმომადგენლებიც გამოჩნდნენ. კომპანიამ აღდგენითი სამუშაოები ნაშუადღებს დაიწყო. Telekompania მეცხრე არხი რეგიონალური ტელეკომპანია თრიალეთის 10%-ის მფლობელი გახდა. Შეთანხმებას ხელი გუშინ მოეწერა მეცხრე არხის გენერალური დირექტორის ახაბერთავურის თქმით, თრიალეთის 10%-ის შეძენა სიმბოლურია და ეს ხელს შეუწყობს დამოუკიდებელი რეგიონალური ტელეკომპანიის განვითარებას. Დღესვე ბერთავურმა ისაუბრა იმაზეც, რომ თრიალეთი ეთერში მეცხრე არხის გადაცემების რეტრანსლირებას მოახდენს. Ტელეკომპანია მეცხრე არხი და თრიალეთი აზუსტებენ, რომ შეძენილ 10% კომპანიას არ აძლევს უფლებას ჩაერიოს თრიალეთის სარედაქციო პოლიტიკაში. 10% სიმბოლური წილის სანაცვლოდ მიღებული ფინანსებით ტელეკომპანია თრიალეთს ექნება საშუალება რომ ის გაძლიერდეს, ის აღარ იყოს დამოკიდებული არავისზე, მან განახორციელოს დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა, რასაც ახორციელებდა აქამდე. Ჩვენი შეთანხმებით დაიწყება საინფორმაციო პროგრამის გაშვება. მეცხრე არხის საინფორმაციო პროგრამის გაშვება. Შემდეგში უკვე შევარჩევთ მოსახლეობის მოთხოვნის შესაბამისად მოსახლეობის ინტერესის გათვალისწინებით სხვადასხვა talk-show-ების გაშვებას. Რამდენიმე წუთის წინ თბილისში ბარათაშვილის ხედიდან ახალგაზრდა ქალი გადახტა მაშველებმა მისი გადარჩენა შეძლეს თვითმკვლელობის მიზეზი ამ წუთებისთვის უცნობია ადგილზე აღმოჩენილი პირველადი დახმარების შემდეგ დაზარალებული კლინიკაში გადაიყვანეს. ჩახედეთ მამა. ბარათაშვილის ხედიდან გადახდა დაახლოებით 30-მდე მანდილოსანი. მაშველების როული აგირებიდან გამომდინარე მოხდა მისი გადარჩენა, ჩაუტარდა პირველადი დახმარება და გადაყვანილი არის კლინიკაში. ეთერში ახალი აქვს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დელეგაცია კათოლიკოს პატრიარქის ხელმძღვანელობით ქართული კულტურის დღეებზე დასასწრებად საფრანგეთში დაემგზავრა. ქართული კულტურის დღეებს საქართველოს გარდა სხვა მართლმადიდებელი ქვეყნების სასულიერო დელეგაციებიც დაესწრებიან. 18 მაისს პარიზის დარბაზ სალფლეილში უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის განუმეორებელი საგალობელი წმინდა არს შესრულდება. მივდივარ ძალიან დიდი განწყობით, ფონდი ავნანა, ბედნიერია რომ გვაქვს საშუალება პირველებმა გავიტანოთ პატრიარქის ნაწარმოების საზოგარეთ და თან საათ პარიზში და პარიზი შეერჩა, იმიტომ რომ პარიზი არის ის ქვეყანა, სადაც პატრიარქის ნაწარმოებების გამოცემა სურთ. 18 მაისს პარიზის საკონცერტო დარბაზ სალფლეილში უნიკალური საღამო იგეგმება. მსოფლიოში აღიარებული ქართველი სოლისტების სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მიერ შექმნილ ნაწარმოებებში ასრულებენ და ქართული მუსიკალური მემკვიდრეობის საუკეთესო ნიმუშებს წარმოადგენენ. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის კლასიკურ ნაწარმოებებს სხვა სოლისტებთან ერთად შეასრულებს პაატა ბურჯულაძეც. საღამოს დაესწრება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, საფრანგეთში გამგზავრებამდე პაატა ბურჯულაძე ბიძინა ივანიშვილს შეხვდა. Ჩვენ უფრო მეტი ვისაუბრეთ პატრიარქის გამგზავრებაზე პარიზში, როგორი კონცერტი იქნება პარიზში, მოგახსენებთ პატრიარქი მიდის პარიზში და ამის ორგანიზატორი სული შემდგომელი გახავთ პაატა. მე არა, მაგას ბატონი გიძინა. აი უფრო ასეთ თემებზე ვისაუბრეთ. პირველი ჩემი მიზანი იყო მოსულიყო დიდი მადლობა მეთქვა გამგზავრების წინ ბატონი ბიძინასთვის, იმიტომ რომ ეს ის ადამიანი რომელიც უდიდესი წვლილი შეიტანა ფაქტიურად მან დააფინანსა ეს მთელი ჩვენი საქართველოს დღეები იქ და პატრიარქის შემოწმება კულტურის სამინისტრომაც მიიღო მონაწილეობა ამაში. საქართველოს პრეზიდენტის სურვილია სათანადო პატივი მიეგოს მისი უწმინდესობის როგორც იუბილეს, ასევე აღსაყდრების თარიღს განაცხადა პრეზიდენტის პრესპიკერმა დღეს გამართულ ტრადიციულ ბრიფინგზე. საქართველოს პატრიარქის 80 და აღსაყდრებიდან 35 წლის იუბილესთან დაკავშირებით პრეზიდენტის გადაწყვეტილებით სახელმწიფო კომისია შეიქმნა, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე უხელმძღვანელებს. კომისიაში საქართველოს საპატრიარქოს მთავრობისა და საზოგადოების წარმომადგენლები არიან ჩართული. წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მისი უწმინდესობის ილია მეორის დაბადებიდან 80 და აღსაყდრებიდან 35 წელი სრულდება. ამ საიუბილეო თარიღების აღსანიშნავად საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებით შეიქმნა სახელმწიფო კომისია, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე დავით-გარეჯი უხელმძღვანელებს. საქართველოს პრეზიდენტის სურვილია, რომ ეს თარიღები ღირსეულად იქნეს აღნიშნული და სათანადო პატივი მიეგოს მისი უწმინდესობის როგორც იუბილეს, ასევე მისი აღსაყდრების თარიღსაც. ახლა კი თქვენი კითხვები გისმენთ. 20-ის ახალი ამბები მედვედევმა პუტინის მინისტრთა ახალი კაბინეტი წარუდგინა რუსეთის ახლა დანიშნული პრემიერ-მინისტრი მთავრობის ახალ სტრატეგიად სიღარიბის დამარცხებას, უმუშევრობის აღმოფხვრასა და ინფლაციის შეჩერებას ასახელებს. პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტს კრემლში შეხვდა. ახალი მინისტრთა კაბინეტის დამტკიცებამდე მთავრობის წინაშემდგომლობა ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. Посмотрю, конечно, и на проект. Амцинададებას განვიხილავდა შემდეგ ხელს მოაწერა ბრძანება სტრუქტურის ჩამოყალიბების შესახებ. Თითოეულ კანდიდატამ პირადად დაიწყებ კონსულტაციებს. Anders Breivik's სასამართლო პროცესის დროს უცნობა მამაკაცმა თავის დაწვასა და შემთხვევა სასამართლო შენობის გარეთ მოხდა. მამაკაცმა ალებადის სითხეს ხეულზე გადაიცხა და ცეცხლი წაიდიდა. პოლიციელებმა დროულად შეძლეს ცეცხლის ჩაქრობა და დაშავებული საავადმყოფოში გადაიყვანეს. 77 ადამიანის მკვლელობაში ეჭვმიტანილის პროცესზე დღეს მოწმეების დაკითხვა გაგრძელდა. François Hollande, საფრანგეთის პრეზიდენტი ოფიციალურად გახდა პარიზში ინაუგურაციის ცერემონიაზე ნიკოლე სარკოზიმ ახლად არჩეულ პრეზიდენტს ქვეყნის მართვის უფლებამოსილება გადააბარა და ბირთვულ კოდთან ერთად საიდუმლო მასალები გადასცა. საფრანგეთის ახალმა პრეზიდენტმა ელისეს სასახლეში ფიცის დადების შემდეგ სამხედრო აღზრდა ჩაიბარა და ტრიუმფალურ Tachtan ucnobi jaristacii saplavi birbunit chiamko. Mobilebitri tradicii tanaqvat prezidentma avtomobili tedaqalartis kuchebshi imzavra inauguratsiis tseremoniis dasრულებისთანავე ოლანდი პრეზიდენტის რანში პირველი ოფიციალური ვიზიტით გერმანიაში ანგელა მერკელთან შესახვედრად გაემგზავრება. Robert Murdoch's media საშუალებებში სატელეფონო მოსმენების სკანდალურ საქმესთან დაკავშირებით სამეფო პროკურატურამ ეჭვმიტანილებს ბრალი ოფიციალურად წაუყენა. წელიწადნახევრიანი გამოძიების შემდეგ New South Wales-ის ყოფილი რედაქტორი რებეკა ბრუკს და მის მეუღლეს მართლმსაჯულებისთვის ხელისშესხმის მიზნით შეთქმულებაში ეტებათ ბრალი. საუბარია სამართალდამცველებისგან დოკუმენტებისა და კომპიუტერული მასალების დამალვაზე, მათთან ერთად სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა კიდევ 4 თანამშრომელს დაეკისრა. Thank you very much. Arizona's შტატში ტყეიწვის ცეცხლი 2001-ზე ცნობილ სარეკრეაციო ზონას უკიდია ასობით მეხანძრებო მეოთხედია ცეცხლის ჩაქრობას უშედეგოდ ცდილობს. ხანძრის გავრცელებას ძლიერი ქარი უწყობს ხელს ტიტია დასახლებულ პუნქტებსაც უქმნის საფრთხეს, უკვე დამწვარია რამდენიმე საცხოვრებელი სახლი. ახლომდებარე დასახლებებიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. Ავტომობილების შემდეგ Honda მოძრავი სავარძლების გამოშვება დაიწყო. იაპონური ავტომწარმოებლის შერქმნილი მოძრავი სკამი საათში 6 კილომეტრის სიჩქარით გადაადგილდება. სავარძლის მართვა ავტომატურ რეჟიმში არის შესაძლებელი, მოძრავი სკამის ელექტროელემენტები 1 საათი მუშაობს. ახალი მუსიკალური პროექტი საქართველოში კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ორგანიზებით ხვალიდან საფუძველი კიდევ ერთ პროექტს ეყრება, რომლის მიზანი რეგიონების მუსიკალურ სასწავლებლებში მუსიკალური დონის ამაღლება და კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია. ღონისძიებაში მონაწილეობას უცხოეთში მცხოვრები ქართველი მუსიკოსები მიიღებენ, ხვალ თელავში ღონისძიებას ამერიკაში მოღვაწე ქართველი პიანისტი ედიშერ სავიცკი გახსნის. პროექტის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით რამდენიმე დღიანი ტურნე იგეგმება. პროექტი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართება და რამდენიმე დღე გაგრძელდება. ედიშერი ჩაატარებს ხვალიდან დაწყებული მაისის ბოლომდე მთელი საქართველოს ტერიტორიაზე ვორქშოპებისა და კონცერტების სერიას. ამის მთავარი ფუნქცია კი არის ახალგაზრდა ტალანტების აღმოჩენა. ჩვენი ბავშვების დაინტერესება კლასიკური მუსიკით. ჩემ დიდი სურვილი იყო ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, დიდი ხნის განმავლობაში, რომ საქართველოში ასეთი ერთგვარი ტური ჩამეტარებინა, გამომეწყო ჩემი კონცერტის და აქედან გამომდინარე სურვილი მქონდა, რომ შეხვედრა გქონოდა იმ ახალგაზრდებთან, რომლებიც აი რეგიონებშიც არიან. ჩემი სურვილი არის, რომ ამ ადამიანებმა ერთგვარი მხარდაჭერა იგრძნონ. ეს არის რაღაც შეხვედრა, რომელიც იქნება აუცილებლად შემეცნებითი და ედიშერს ჩამოყვებიან. Კიდევ მთელი საფხულის განმავლობაში ჩვენი მედი გვაქვს და უკვე დაგეგმილია ივნისშიც, რომ ეს წარმატებული ქართველი მუსიკოსები ჩამოვიდნენ და თავისი ცოდნა გაუზიარონ ახალგაზრდებს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალ სრაზე. ჩემს კოლეგებთან ერთად ნათია ლაზაშვილი წარმოვიდგეთ, მე ხვალამდე ჯემს ვთხოვებით, მადლობა.